ჩვენი ქვეყნის ისტორიაში დადგა მომენტი, როდესაც ყველა ჩვენთაგანის გულიდან, გონებიდან და სულიდან ამოხეთქილი მუხტი ერთიანი ხდება. ყველა ჩვენთაგანს გსურს და გწყურია ჩვენი ქვეყნის აღმავლობა და ბედნიერება. ღმერთის წყალობით მოვიპოვეთ და დავებრუნეთ ჩვენი მამული. აუცილებელია შევინარჩუნოთ ის და აღარ მიცეთ არავის საშუალება, რომ ისევ წაგვართონ. სამწუხაროდ ჩვენს ძილ ბურანში საქართველოს ბედიღბალი უკუღმატრიალებდა და სამწუხაროდ ეს განსაცდელი ჩვენ დავიმსახურეთ. მაგრამ ღმერთმა ინება ჩვენი ერთსულოვნება და ამიტომ ჩვენვე უნდა შევასრულოთ მისი ნება. დღეს ერთი პიროვნება უშლის ხელს საქართველოს კეთილდღეობას. იგი ჩაბღაუჭებულია პრეზიდენტის სავარძელს და მიუხედავად მისი ვადის გასვლისა არ გვანებებს თავს. მან საბოლოოდ დაკარგა რეალობის შეგრძნება და მის ვირტუალურ სამყაროში მოგვიაზრებს. იგი როგორც სამართლებრივ, ასევე ფიზიოლოგიურ და ფსიქოლოგიურ ჭრილში არაადეკვატურია და სრულიად უუნაროა ქვეყნის მართვაში. მისი ყველა მოქმედება ან უმოქმედობა საზიანოა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის. მას რა მორალური ან სამართლებრივი საფუძველი აქვს ასეთ პიროვნებას იყოს ქვეყნის მთავარ სარდალი? ხვალ 4 იანვარს თბილისში ავლაბრის რეზიდენციასთან, ხოლო მთელ საქართველოში გამგეობებთან და ადმინისტრაციულ შენობებთან დღის 13 საათზე ხალხი დააფიქსირებს უდიდეს ერთსულოვნებას სააკაშვილის გადადგომის მოთხოვნით. ეს აქცია იქნება სასიგნალო და უკიდურესად გამართლებელი როგორც საქართველოსთვის, ასევე მსოფლიოსთვის. და თუ ხალხი შეძახილი გაუგონარი დარჩება და სააკაშვილი არ დაემორჩილება ხალხის ნებას, 20 იანვარს მთელი საქართველო ჩამოვა თბილისში და ერთხელ და სამუდამოდ წერტილს დაუსმევს სააკაშვილის უმსგავსო ბოგეს. ღმერთმა ინებოს ჩვენი ერთსულოვნება, ღმერთმა დაუცოს საქართველო და ხელი მოგვიმართოს ყველა კეთილ საქმეში. პირველი ვიტყვი იმას, რომ ბატონმა რეზოჩხეიძემ მოიხადა ბოლიში, დღეს ბრუნდება თბილისში, ქალაგარეთ არის, ხვალ სპეციალურად, რომ მიიღოს მონაწილეობა ავლაბრის რეზიდენციასთან შეკრებაში და სიტყვა წარმოთქვას. ჩვენთვის არ იყო ადვილი შობის წინ და ახალი წლის დღეებში ყოფილიყავით საქართველოს ქალაქებსა და რაიონებში და გვესაუბრა პრეზიდენტის გადადგომასთან დაკავშირებით. მე ძალიან კარგად მესმის, რომ ეს არავისათვის ადვილი არ არის, მაგრამ თვითონ პრეზიდენტი გვიადვილებს ამას, იმიტომ რომ ნაცვლად სინანულისა ის გადასულია თავდასხმაზე. მისი საახალწლო მილოცვა, ეს იყო არა მილოცვა, არამედ ბოროტების გადმოყრა ხალხზე. მე ძალიან მწუხარ იმ სიტყვების გამო, რომელიც საქართველოს პრეზიდენტმა წარმოთქვა ბელგიაში და გაანადგურა პრაქტიკულად საქართველო, სადაც აღნიშნა, რომ საქართველო ყველაზე ჩამორჩენილი და ყველაზე კორუმპირებული ქვეყანა იყო საბჭოთა კავშირში. ეს ბოლო ერთი კვირის გამონათქვამებია მისი და მინდა გითხრათ, რომ ხალხში უმძიმეს რეაქციას იწვევს. როდესაც ჩვენ ვიყავით ოზურგეთში და ეროვნული გმირის დამენიას საფლავზე მამონახეთ და მან გითხრა, რომ მისი დაკრძალვიდან და ეროვნული გმირის წოდების მინიჭებიდან ერთი თვის შემდგომ არავის გახსენები ვართ და ოჯახი მშიერი ცხოვრობსო, უკვე გასაგებია მთელი საქართველო როგორ მდგომარეობაშია, როდესაც ადამიანს ეროვნულ გმირს უწოდებდა და შემდგომ ასე მდგომარეობაში აღმოჩნდება. ჩვენ არაფერი განსაკუთრებული არ გვაქვს დღეს არც თქვენთვის და არც ხალხისთვის, რა თქმა უნდა. ყველაფერი კონსტიტუციაში წერია. კონსტიტუცია ამბობს: საქართველოს პრეზიდენტი აერჩევა 5 წლის ვადით. ეს არის ძალიან ლაკონურად და ძალიან კონკრეტულად ჩამოყალიბებული. ნუ რავინ ებღაუჭება იმ პუნქტს, სადაც წერია, რომ შემდგომი არჩევნები ტარდება ოქტომბერში. ჯერ ერთი, ეს შესწორება შეტანილია კონსტიტუციაში 2006 წელს, ანუ 2008 წლამდე, ვიდრე საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდებოდა ვადამდელი. უბრალოდ კონსტიტუციის არასრულყოფილებაზეა საუბარი და არა პრეზიდენტის ვადის გაგრძელებაზე. ნებისმიერ ქვეყანაში, თუნდაც ამერიკაში, როდესაც პრეზიდენტი გადადგება შუა პერიოდში, თარიღი არჩევნების ჩატარების არ იცვლება, მაგრამ მის მოვალეობას ასრულებს ვიცე-პრეზიდენტი. ეს არის ნორმალური. ასე უნდა ყოფილიყო ჩვენთანაც, მაგრამ კონსტიტუცია, როგორც აქ უკვე ითქო, მორგებული ერთკაცზე და ყველაფერი არის იმისათვის, რომ გაბატონება მოხდეს ერთი პიროვნების და ერთი კლანის, სექტის პრაქტიკულად და არა პარტიის.
ჩვენ ერთხელ ვიმეორებ, არაფერს განსაკუთრებულს არ ვითხოვთ. თავდება 20 იანვარს 5 წელი მიხეილ სააკაშვილის მეორე პრეზიდენტობის. აღარ საუბრობთ იმაზე, რომ ეს მიტაცებული პრეზიდენტობა და პრაქტიკულად არჩევნების გაყალბებით იყო მოპოვებული. ჩვენ დღეს საუბრობთ იმაზე, რომ შევასრულოთ საქართველოს კონსტიტუცია, დავიცვათ საქართველოს კონსტიტუცია, პატივი ვცეთ ხალხის კონსტიტუციას და 5 წლის ვადა დასრულდა და დამთავრდეს პრეზიდენტობაც. თუ რაიმე კონსტიტუციაში გასასწორებელია, პარლამენტი არსებობს იმისათვის, რომ ეს შესწორებელ უნდა შეიტანოს. ჩვენ მხოლოდ ამ განწყობით მოვედით თქვენთან, ამ განწყობით ვთხოვთ ხვალ ყველას მოვიდეს პრეზიდენტის სასახლესთან, ავლაბარში. როგორც აქ უკვე ითქვა, ხვალ პირველ საათზე შეკრება. მე ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ პრეზიდენტს აქვს საშუალება, ჩვენ ამ ღონისძიებებით ვეხმარებით პრაქტიკულად მიხეილ სააკაშვილს, მან მიიღოს ღირსეული გადაწყვეტილება. თუ ის 20 რიცხვამდე გადადგება, ჩვენ არაფერი მზედმეტი არ დაგვჭირდება, თუ არადა, როგორც აქ ითქვა, 20 რიცხვიდან დარწმუნებული ვარ საქართველოს აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობის მას პრეზიდენტად არ ჩათვლის და ჩვენ ამას შესაბამისი იურიდიული აქტებით მოსახლეობას მივაზრდით, იმიტომ რომ იურისტთა ძალიან დიდი ჯგუფი მუშაობს ამ საკითხებზე. დღეს გამოვიდა გაზეთ ერთსულოვნების მეორე ნომერი, რომელშიც ჩამოყალიბებულია საქართველოს პრეზიდენტისადმი პრეზიდენტის გადადგომის საფუძვლები. ხვალ ის იქცევა ულტიმატუმად და როგორც ულტიმატუმის სახით წარედგინება საქართველოს პრეზიდენტს. კიდევ ერთხელ მინდა დაგიდასტუროთ პატივისცემა და გთხოვოთ, რომ ჩვენ არაფერს განსაკუთრებულს გარდა კონსტიტუციის დაცვისა არაფერს არ ვითხოვთ. დავიცვათ კონსტიტუცია. ყველა პრეზიდენტი იქნება თუ თავრობის წევრი, თუ რიგითი მოქალაქე. დიდი მადლობა. ბატონო, თუ ეს არის მოსახლეობის განწყობის გამომხატველი. მე შუანაწილში შეუერთე ამას და ბატონი მიხეილი იყო ამ ხელმოწერების სათავეებთან და ამიტომ ის კონკრეტულად გაგცელთ, მაგრამ მე ვარ მოხიბლული, იმით რომ თუნდაც აი გურია ვახსენეთ და ერთი 10 დღის განმავლობაში ერთი კვირის განმავლობაში ასე იგი 50-მდე ორგანიზატორმა შეძლო რომ 10000 ხელმოწერა არის გაკეთებული. მე გეთანხმებით იმაში, რომ ჩვენ სულ არ გვინდა რომ აქ იურიდიულ ძალაზე იყოს ამ ხელმოწერების საუბარი, ჩვენ პრაქტიკულად გავჩავატარეთ მოსახლეობის გამოკითხვა. ანუ პირველი 20 იანვრისათვის მე დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ ის 1 მილიონს გადააჭარბებს, ნუ ამის ფარგლებში იქნება. ეს არის ჩვენი პოზიცია. ჩვენ პატივს ვცემთ ჩვენს ეკლესიას, ჩვენს რელიგიას, ჩვენ არ უშლით ხელს, თანაც ხვალ ჩვენ ღონისძიება გვექნება 1 საათი, საათნახევარი მაქსიმუმ. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ძალიან განვიცდით, რომ ეს ყველაფერი ხდება ახალი წლის დღეებში და შობის წინა დღეებში, მაგრამ ვადა ამ დროს თავდება და სამწუხარო ის არის და მინდა გითხრათ, რომ მე მაშინაც როცა იღებდნენ ამ გადაწყვეტილებას, ვამბობდი, რომ არ შეიძლება საქართველოში არჩევნები ტარდებოდეს თუნდაც დიდი მარხვის და მით უფრო შობის წინა დღეებში. ეს არის საშინელება. ამიტომ ჩვენ არ აგობს ბრალი იმაში, რომ ატო ქონდა შეხვედრები ამ დღეებში. ბრალი არის იმის, ვინც დაადგინა, რომ შობის წინა დღეს უნდა ჩატარდეს არჩევნები. აქ ითქვა გარკვევით, რომ 20 რიცხვამდეა ულტიმატუმის ვადა, 20 რიცხვში იქნება უკვე სხვა შეკრება. ხვალ არ არის განსაკუთრებული, რომ მთელი საქართველო იყოს იქ, როგორც უკვე ბატონო მიხეილი მობძანა და ბატონი მიხეილი გახლავთ არასამთავრობო ორგანიზაცია ერთსულოვნება ადამიანის უფლებებისათვის, ხოლო შემდგომ მათ მიერ დაწყებულ საქმეს 50-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია შემოუერთდა და ჩვენ ამ გაერთიანებასაც ერთსულოვნება უწოდეთ და ასე იგი ჩვენ ვთქვით, რომ 20 რიცხვში ხვალ ყველგან სადაც კი შეძლებენ გამგეობებთან, მერიებთან, ვიცით რომ ბათუმში, ქუთაისში, ზუგდიდში, თელავში ბევრგან ტარდება ეს ღონისძიებები ადმინისტრაციული შენობების წინ და წაკითხული იქნება იგივე ტექსტი, რასაც ჩვენ ხვალ წარუდგენთ პრეზიდენტს. მაგრამ თუ ვთქვათ, არ შესულდა ეს მოთხოვნა, 20 რიცხვში დაიწყება. პირველ ეტაპზე ჩვენ განაცხადი, რაც არის შეტანილი, არის რომ 20-დან 10 დღის განმავლობაში და ნუ მე ვნახავ. საქართველოს კონსტიტუცია ითვალისწინებს პრეზიდენტის უფლებამოსილების მონაცვლეობას
მისი გადადგომის ან უუნარობის შემთხვევაში. ანუ იმ შემთხვევაში, როდესაც ის მის უფლებამოსილებას ვერ ახორციელებს. თუ ის არ დაემორჩილება ხალხის ნებას და არ გადადგება, მაშინ ხალხი მას შეუქმნის ისეთ გარემოს, რომ იგი თავის უფლებამოსილებას ვეღარ განახორციელებს. ამ შემთხვევაში მისი უფლებამონაცვლე ხდება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და ნიშნავს ლიგარეში არჩევნებს. კონსულტაციები თუ ხონდა პარლამენტის თავმჯდომარესთან და საპარლამენტო უმრავლეს უმრავლეს? ჩვენ ქონდა შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესთან, მაგრამ ამას ვერ დავარქვით ჩვენ კონსულტაციებს. ჩვენ უბრალოდ ჩვენი შეხედულებები, ჩვენი ინფორმაციები, ჩვენი გაზეთის პირველი ნომერი მივაწოდეთ და ის წერილი, რომელიც ბატონ რეზოჩხეიძეს უნდა და საქართველოს პარლამენტში ეთქვა და პარლამენტარებისთვის მიემართა, მაგრამ სამწუხაროდ რეგლამენტის გამო არ მიეცა მას ამის შესაძლებლობა. თუმცა ხომ გეუბნებით, საქართველოს კონსტიტუციის მეხუთე მუხლი ითვალისწინებს მნიშვნელოვან ასპექტს, რომ ხელისუფლების წყარო არის ხალხი და ხალხის ნება არის გასათვალისწინებელი ყველა სახელმწიფო უწყების და დაწესებულების მიერ. ბატონო მიხეილმა მოგახსენათ, რომ პარლამენტის თავმჯდომარესთან კონსულტაციები. ჩვენ კონსულტაციები კი არ გვინდოდა, გვინდოდა რომ ბატონ რეზოჩხეიძე სიტყვა წარმოეთქვა საქართველოს პარლამენტში. ეს სიტყვა დასტამბულია იმ გაზეთში, რომელსაც თქვენ შეძლებთ რომ დღეს მიიღოთ. რა სიტყვა თქვა მან? მაგრამ რაც ერთ-ერთი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ მივმართეთ საკონსტიტუციო სასამართლოს, გაეკეთებინა განმარტება. ეს წერილიც, რომლითაც მივმართეთ, დასტამბულია იმ გაზეთში, რომელიც დღეს გამოდის. ჩვენ მივდივართ ვენეციის კომისიაში, ჩვენ ყველა ელჩს, ну ეხლა იცით რომ ამ დღეებში ელჩები აქ არ არიან, ამ პერიოდში 20 რიცხვამდე ყველა ელჩს შევხვდებით, ყველა ელჩს გადავცემთ იმ საფუძვლებს, რის გამოც ცხადდება ეს უნდობლობა და ჩვენ ყველას ვეუბნებით, იმეგობრეთ საქართველოსთან და არა იფიქროთ ვინმე პიროვნების გადარჩენაზე, ვინც არ უნდა იყოს იგი. საქართველო არის ცივილიზაციის სათავეებთან დგომი ქვეყანა და იგი მუდამ იქნება ცივილიზაციის წვერვალზე და რისი რასაც არითმენენ ამერიკაში, რატომ თვლიან რომ შეიძლება მოითვინოთ საქართველოში, მე უნდა გითხრათ რომ ეს არის საქართველოს შეურაცხყოფა. რაც არ შეიძლება მოითვინონ ევროპაში, რატომ თვლიან რომ საქართველოში მოითვინონ ეს, ეს არის შეურაცხყოფა. როდესაც სახალხო პარტიის თავმჯდომარე ახსენებს რომ მე რა პასპორტი და ყალბი პასპორტი ქონდაო, კარგად უპასუხა ბატონმა ჯაფარიძემ, მაგრამ აი ერთი საზღვართან ვინმე იმის მიდით ყალბი პასპორტით და რამ მდგომარეობაში ციხეს ჩაქსვამენ იმ რეგიონში, იმ ქვეყანაში, ევროპაში, სადაც არ უნდა შეხვიდე. მაგრამ სახალხო პარტია რაღაც მიზეზების გამო არ ვაკონკრეტებთ ახლა მხარს უჭერს მიხეილ სააკაშვილს და ამის გამო ვითომ ეს ყველაფერი გამასხდა. ის სურათები, რომელიც გამოქვეყნდა ქალაქის მერთან დაკავშირებით, ნებისმიერ ქვეყანაში, ევროპაში და ამერიკაში იმპიჩმენტის საფუძველი დგება. ის რომ თქვა პრეზიდენტმა სიხარულის ქუჩაზე 5 ნომერში სახლი აიშენა მის შემდგომ 2008 წლის ცხინვალის ამბების შემდგომ, ნებისმიერ ქვეყანაში იმპიჩმენტის საფუძველი ხდება. მე ყველას ვთხოვდი, როგორც ერთი რიგითი ქართველი და ნუ ამ შემთხვევაში საქართველოს მოქალაქე, მე ყველას ვთხოვდი რომ რისი მოთმენაც არ შეიძლება თქვენთან, ნუ თვლით რომ ამის მოთმენა შეიძლება საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ ჩამორჩენილი ქვეყანა ვართ. და ამერიკაში შეიძლება თქვან ასეთი რამ, რომ გადააყენონ გენერალი, იმიტომ რომ ცოლს უღალატა და ამერიკას უღალატებსო და საქართველოში ითმენდა ყველაფერს. ეს არ შეიძლება. და აი კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ ჩვენ გვჩებაში დაბეჭდილება, რომ ჩვენი დასავლელი მეგობრები, მას მეგობრებს ვერ დავარქვევდი, თუმცა ამერიკელი ხალხი მეგობარია საქართველოსი, ევროპის ქვეყნების ხალხები მეგობრები არიან საქართველოსი, მაგრამ ცალკეულ წარმომადგენლებს, პოლიტიკოსების და ხელისუფლების ცალკეულ წარმომადგენლებს აქვთ გაუყუღმართებული ამ სიტყვის მნიშვნელობით დამოკიდებულება საქართველოსში ხელისუფლების მიმართ. ფული აიღო, ქთამი აიღო, კორუფცია მილიონ 100,000 დოლარი უდევს კაცს იმაში, სეიფში. აბა ნახონ ერთი ამერიკაში, რომელიმე სეიფში მინისტრის მოადგილეს ქონდა მილიონ 100,000 დოლარი სეიფში. როცა სკოლის მოსავლეს ეუბნებიან, რომ ფული არ ქონდეს ჯიბეში და იმის კარტით უნდა კიდულობდე ბუბეჩი, მასო რა ქვია, გადასარეცხი ფული მილიონ 100,000 დოლარი ქონდა. ამერიკაში იმპიჩმენტს გამოუცხადებენ, საქართველოში თურმე შეიძლება. ჩვენ არა ვართ ის ქვეყანა, რომელსაც ასე უნდა ეკიდებოდნენ. ამ ჩვენი ხვალინდელი ღონისძიებით და ამ განცხადებებით, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, თელ მსოფლიოს ვეუბნებით, რომ ჩვენ ვართ იმ ქვეყნების რიგში, რომლებმაც იციან კონსტიტუციის ფასი, რომლებმაც იციან ხელისუფლების სიწმინდის ფასი, ხელისუფლების ოჯახური სიწმინდის ფასი, მისი პიროვნული სიწმინდის ფასი. ეს ყველაფერი იციან, ამას ვეუბნებით ჩვენ თელს ევროპას და ამერიკას და ვეუბნებით, რომ ეს არის ქართველი ხალხის განწყობა და ნება და არა ვინმე პიროვნების. მე მინდა გითხრათ, რომ ცოტა დღეს დამაგვიანდა და ერთი რამის გამო,
ბატონი ასათიანი გახსოვთ თქვენ რომელიც ნახეს ესე იგი ატანილი ნუ არ მინდა ხა როგორ სხვა სიტყვა რო აგდებული და რაღაც ისე დუხერხულია და მისმა მეუღლემ დამირეკა ამდეგლით და ცოტა გულისხრომითაც დარეკა რომ რატომ აქამდე დიდი ყურადღება არ გამოიჭირეთო და მე სასამართლოში შევიტანეო სარჩელებიო ჩემი შვილი მოკლესო თქვენ იცით როგორ შეაშინეს მაშინ ოჯახები და ხმას არ იღებდნენ მე ვთქარი რომ თქვენ რამდენის გვინდა ჩვენ გვაგრიტიკეთ მაგრამ კარგია რომ თქვენ გადაწყვიტეთ რომ სარჩელი შეიტანეთ პროკურატურაში და უკვე ხმამაღლა ამბობთ იმას რომ თქვენი შვილი 26 მაისს მოკლეს და მე აიტანეს სახურავზე ნებისმიერ ქვეყანაში ამის გამო იმპიჩმენტს გამოუცხადდნენ და მთელ ხელისუფლებას საქართველოში თურმე შეიძლება ეს მოხდეს გვირგვლიანის ფაქტი რაც ევროპამ დაადასტურა ამის გამო ნებისმიერ ქვეყანაში იმპიჩმენტს გამოუცხადდნენ პრეზიდენტს და ყველას საქართველოში თურმე შეიძლება მოვითვინოთ ჩვენ ვეუბნებით ამერიკის ხელისუფლებას და ევროპის ხელისუფლებას არა ქართველი ხალხი ასეთ რამეებს არ მოითმენს და ჩვენ ვიქნებით იმ სახელმწიფოთა რიგში სადაც სისუფთავე სიწმინდე და ხელისუფლების პირველ რიგში ხელისუფლების სისუფთავე იქნება პირველი ნომერი.